მოვიდა ეროვნებით მოსი, ცხოვრობს თბილისში. Ჯერ კარგად არც მოგისმენი ამისთვის და ალბათ ზოგიერთ რამეს მერე იყვის. ძალიან სასიამოვნოა, რომ თქვენ შეძლებით დიდი აგერთის ისეთი კალბატონის მომზადება, რომელიც ამ საქმესთვის ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია. Calvatorii Șoina a avut Marsakishvili, spirul meu, romanul Ziv Skolastan, Garkovulic, a fost Gonda, ce nu e la vidă. Marsakishvili? Da, da, da. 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 Marsakishvili? Მივიღოთ გადაწყვეტილება ქართულ ოსური მისიის შექმნასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ ეს უფია ჩვენ დავწერდით ბატონ სანდრო კავსაძეს, ის მართლაც გახდა მორჩილი. მის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან იმოქმედა იმ ადრომ იყო იმ ეკლესიაში, სადაც პატრიარქი მოინათლა. დღეს იყო ძალიან ამაღელვებელი შეხვედრა, ესეთი საინტერესო რამეები თქვა, მითხრა, რომ თქვენ წესაუბრეთ. Განწყობა თავისი დაადასტურა, პატრიარქთან ჰქონდა შეხვედრა, ნუ აპირებს, რომ წავიდეს იმ გზით, რომ ბერი მისთვის ეს რაღაც იდეალია, თქვა, რომ რაღაც ჰარმონია რომ დაიღო ჩემში, მე უფრო უკეთესი ვერაფერი ვნახე, გარდა თქვა, აი შევერთებოდი ეკლესიურ ცხოვრებას და ესეც საინტერესო რამეები ისაუბრა, მე და გითხრათ, ამ განწყობით ამ საუბრის შემდგომ შემოვედი აქ და ამიტომ მეც ამაღლება ყველაფერმა იმან, როგორ არგუმენტირებას როგორ საუბრობდა და როგორ იმოქმედა ყველაფერმა იმან, რაც ვლადიკავკაზში ნახა. აქ საუბარია ჩვენს ურთიერთობაზე და საუბარია ეკლესიაზე, ქართულ სკოლაზე, რომელმაც სკოლაზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და აი იმან, რომ ჩრდილოეთ ოსეთში, როგორც ადგილობრივი ხელისუფლება, ასევე ოსები ძალიან კეთილად განწყობილი არიან სკოლისადმი, აკეთებენ ძალიან ბევრ კარგ რამეს, ამაზე ბატონი შალვაც ისაუბრებს შემდგომ, ბოლო მონაცემები აქვს მას. მე მინდა თქვა, რომ რამდენიმე პიროვნება მხოლოდ იმის გათვალისწინებს, ბატონ დიმა ჯაიარი ვერ გესწრება, მთელი განწყობილი ჩვენთან არის, ბატონი დიაპასოვი არ არის დღეს არ და ბატონი მასე კადენაც სხვა, ყველანი არ ვართ, ის ვიყავით მაშინ მისი შემადგენლობაში. Minda vitrat, că bușin mi-a marcat sacratulos catolicos patriarh, sunt spune să dau unele tale, Silvia mea ore, țărilit, țărilit, că poate să tangam. Dar ține de ce am avut că nu ce nici așa de ieșe de gheze, tavare foarte ușor, sunt tipul ăsta, mi-a zis, Adamianul lui Sahe, ce-o trimite, e Sahe, dacă arga mas, are Adamianul lui Abstan, nu am tot rost, nu dau un mes. Ac, ține asta, cu el, să se va trebui într-un curs de baset, catolicosul misie, deci ursați, vă obsesc, dacă cu zneba, da, საუთხის ნახევარზე ვინ ჩათვლის საჭიროებს ჟურნალისტი მოძალდება და მიიღებს ინფორმაციას უკვე შედეგებთან დაკავშირებით. და როგორც მოვილაპარაკეთ, ჩვენ ძალიან ბევრი ამბობს საქმელი ჩვენს მეგობრებთან, ეს იქნება ჩაწერილი ვიდეოზე მთელი ჩვენი საუბარი, მას ნახავენ ძირითადში უცხოეთში ძალიან ბევრი, ნახავენ ვლადიკავკაზში, ნახავენ როგორც ქართველები, ასევე რუსები, ყველა დიდი პატივისცემით მინდა მივესალმო, ვისაც ექნება საშუალება რომ ნახოს. Ყველას ვისაც ჩვენ შევხვდით ვლადიკავკაზში, ვინც მათაც მეგობრობის ხელი გამოიწოდა, ვინც გვაჩვენა თავისი გული, იმ ადამიანებს, ვინცთან ერთადაც ჩვენ შეხვედრები ჰქონდა, როგორც სოფელში, ასევე ჩერკასულ ვლადიკავკაზში, ჰქონდა ბანკეტზე მათთან ძალიან ძმური და მეგობრული, ძალიან დიდი შეხვედრა, ეს მოჩვენეს ძალიან სასიამოვნო. მე რაც ნახე გარეგნულად, ნახე ძალიან დიდი სურვილი იმისა, რომ აღდგეს ეს ტრადიციული კეთილი ურთიერთობები, მე ასე ვიმძიმე ეს. Მე დავინახე ძალიან დიდი პერსპექტივა, თუ ადამიანური ურთიერთობები გაძლიერდება, ყველა პოლიტიკაზე მაღლა დადგება ადამიანური ურთიერთობები, ჩვენ გავიმარჯვებთ და იქნება რაღაც დიდი ურთიერთობა კავკასიაშიც, ერთიანი საქართველოს გვექნება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა თქო, რამდღეებში ჩვენ ოსეთში რაღაც და სტიქიური მოვლენები იყო და ჩვენი თანამშრომლობას და თანამშრომლობას მინდა გამოვუსვათ აქედან ადამიანებს. მე მინდა ისე ვთქვა, რომ მინისტრების საუბარზე, რომელსაც ჩვენ არ ველოდით, მაგრამ როცა გაიგეს და შეხვედრებში იღებდნენ მონაწილეობას, განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ვიცესპიკერის ბატონ კესაევის ძალიან კეთილი განწყობა და აღვიდებულება, ყველა მიბრძელი ძალიან განათლებული, ინტელიგენტი, საოცრად შეყვარებული. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვიბრძელი და არ მინდა რომ შევწია, ყველა მე ასე ხედავდი ყველაფერს. ამ სამოდემელებს დიდი რამის გაკეთება შეუძლიათ. მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოდან წასულები, ვინც არიან ქართველები და ოსები, როგორ კეთილად თანამშრომლობენ ერთმანეთთან,
თელის აგზავო შენობის საკითხები ის ფილიში უყადრე და როგორი ქართული საუბრობდა თქვენ ნახეთ რა იყო. მაგრამ ლერი ხაბელოვთან შეხედა ეს მართლა წარმოგენებელი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვნახეთ ლერი ხაბელოვი როგორი ვაჟკაცური იყო იმ დროს, როდესაც ყველა პრაქტიკულად მოიმალა და ვერ არც ვიცით რა საკეთებდა. და მათაც კაცად დარჩა აქ არიყო ვინმე სადმე ერთგულება აქ იყო თვითონ კაცის ბუნების და მისი ხასიათის ჩვენება და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ დღესაც შევესწრებით რომ მას ტელეფონზე დაველაპარაკოთ, მე იმის შემდეგ მას ჰქონდა საუბარი. მე რამდენადაც ვიცი ბატონ ქუჩარაძეს ოხურსაც ჰქონდა საუბარი და ძალიან კეთილად განწყობილია იმ წინადადებისადმი როგორც ჩვენში ჩამოყალიბდა. საერთოდ მინდა ვთქვა რომ ანდრეებში წავიკითხე კიდე ბატონ სოსო ჯაჭვიანის машин ჩვენ წერილი გამოდონ აგიზას კონდა ეგ წერილი წამოღებული ბატონ სოსო ჯაჭვიანისგან და გადავეცით ბატონ ძასოხო ჩვენ არც ვიცოდით რა იყო შეკ მაგრამ იყო თურმე საუბარი იმაზე რომ ტარდებოდა დიდი საერთაშორისო კლავჩიჩი და საქართველოსი არავინ არაფერში არ მიეხმარა რომ წასულიყვნენ ესეთ რამ შეჯიბრებაზე მოსკოვში იყო ეს შეჯიბრება, ამ წერილმა გააკეთა ის და ჩვენმა მისია, რომ მემერე ბატონმა გოჩამ ტელეფონით ხოვა, ესაუბრა ბატონ სოსო ჯაჭვიანს, წავიდნენ ესენ და მოკლედ არნახული შედეგები დაფუნდნენ. გამარჯვებულები ყველა გაზეთში ხედავთ უკვე და ბატონი სოსო ჯაჭვიანი წერს იმ მხარდაჭერის თაობაზე, რომელიც ბატონმა გოჩამ გააკეთა. ნუ ახლა იქ ჩვენ ყველამ დავიდახეთ და ვიძებით, მე არ გინდა ახლა რუკა ცედმეტი რამ გამომივიდეს, მაგრამ აი ვაშკაცური, კაცური, ბოლო თქმაც მისი, რომ როდესაც მიმართა ბატონ დიმა ჯაიანს და ბატონ ვასილ კადენეს და უთხრა, რომ ყველაზე კარგი იქნება, როცა ცდილობდით ერთმანეთს, ჩვენ კარგი იქნება, რომ სულთან ოხთე შეხვედრაო და ეხლა თვითონ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ სწორედ ეს შეხვედრა შედგეს და აფხაზეთში გამძლდეს იზაზეც მაშინ ვისაუბრებ. სულად არ მინდა ამაზე ვთქვა, ყველაფერი ამ წერილებში ჩამოყალიბებულია, რაზეც ჩვენ საუბრობდით, რა განსხვავებაც იყო. მე ძალიან მიხარია რომ დღეს უკვე ჩვენ საიტზე თეთრები წერტილიოლოგი 4-5 პიროვნება ვლადიკავკაზიდან შემოდის, ათვალიერებს, კითხულობს, ინტერესდება, უკვე დიდი ამბავია ძალიან. მე ვგრძნობ რომ ეს სკოლა, ის ოსები არიან, ის ქართველები არიან, რომელთანაც ჩვენ ახლა ურთიერთობები გქონდა. ის მართლაც დიდი საყდენია ჩვენი მეგობრობისათვის სკოლა, რომელსაც აი ესე კეთილად ექცევიან. დღეს ბატონი შალვა მეუბნებოდა რომ ქალაქის ვიცე-მერს როგორი განწყობა გამოუხატავს, მაშინ როდესაც იქ თითქოს ჩვენთან ამემარმულე საუბრობს რომ 70 კაცი რატო უნდა იყოს ამოდენა შენობა 70 ბავშვისათვის, ამას ლაპარაკობს აქედან თუ ესე იგი ქართველი და ასოხობს იქედან ვიცე-მერი ესე იგი ეროვნებით ოსი და თბილისისა და კაპიტალში ომაევი პასუხობს რომ როგორ კაცო ეს არის ჩვენი მეგობრობის ცენტრი ადგილი და ამას უნდა გამხილება, ამას უნდა მივესალმოთ. ანუ ეს არის ესეთი ამაღელვებელი და ისეთი რა რომ არ ვიცი ახლა ჩვენ როგორ შეიძლება რომ თქვა და ეს სხვანაირად შეხედო ყველაფერ ამას, ნუ მე არც ვიცი ახლა. მე აქ ერთი მაგალითი მინდა გითხრათ რომ იყო 1988 წელს ძალიან ძიმე რამ მოხდა ცხინვალში. ერთ-ერთ მაღალ სოფელში ჩამოწვა ზავი და ოჯახი მოყარზოში და მე თბილისში ვიყავი მაშინ და გარკვეულად ურთიერთობა მქონდა ოსებთან, აი ესეთი ის იყო რომ თქვა თბილისიდან კურატორი, ნუ თქვა სახელმწიფო წარმომადგენელი. მე აქედან წავედი, როდესაც კი ეს შევატყობინეს ხელისუფლებას, ხელმძღვანელებს, მაშინ ბატონი ჯუმბერ ბატიაშვილი გახდათ და მე წავედი მაშინვე ცხინვალში და მე მიხარია ის რომ პირველი ავედი თოუნში, ზამთარში და პირველი ავედი პარტალიან მთელი ოჯახი დაღუპული აღმოჩნდა, მონახე საოცრება რომ აი 4 ბავშვი და ესე თქვიანად 5 დაღუპულები, მაგრამ ყველა ოსი და ყველა გაზეთი მაშინ წერდა იმას რომ აი კაცმა თბილისი, კაც თბილისიდან ჩამოვიდა და მიგვასწრო იქ მევიდა. აქ იყო ლაპარაკი გულიანო ურთიერთობაზე, ის ურთიერთობა რომელიც ჩვენ გქონდა, ეს ურთიერთობა უნდა აღდგეს. ეს ამბიციაა, ეს ფუნქციაა. ჩვენ უნდა გავათქოთ ადამიანური, ასე ჩვენი ურთიერთობა უნდა იყოს თბილი, უნდა იყოს კეთილი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა პოლიტიკაზე მაღლა ისაც გააფუჭეს პოლიტიკოსებმა ადამიანური ურთიერთობა შეუძლია ყველაფერი ამის აღდგენა. მე ვერ წარმომიდგენია, თქვა ლადიკავკაში მქონდა შემთხვევა, როდესაც თეატრალური ინსტიტუტი აქვს დამთავრებული ჩვენთან პიროვნებას, რომელიც თქვა თამადოვიდან აგიდასთან, მაშინ ბატონი ესე იგი ვალერი გერგიევის ახლობელთა გარემოში ვიყავი და ეს კაცი ქართულად მეუბნება, ოსი ეროვნებით მეუბნება, რომ აი ვინ ყავს ქართველებს ოსზე დიდი მეგობარი და ვინ ყავს ოსებს ქართველზე დიდი მეგობარი და როგორ შეიძლება რომ ჩვენ ვიყოთ ძიმედ განწყობილი, ასე განწყობილი ერთმანეთსადმე. ეს იყო ჯერ კიდევ თქვა აი ერთი ნუ მართალიეს ვარბისტო შემდგომ იყო, მაგრამ ვარბისტო ჩვენთვის ყველასთვის ტრაგიკულია. ეს როგორ უკვირდება ოს თუ ამას ვიტყვი ხელისუფლება რომელიც 7 ნოემბერს თავის ხალხს ესვოდა
Ra unde gama de sot habis teritoria se sula de 8 avgustose, ba nu e 7 noiembrie de 8 avgusto, polo periodi sakartveloshi es aris zalen tragikuli ori didi movlena, rodesat esvlian tavis khalks, rodesat esvlian tavis biznes, tavis akhlobols, tavis zmas, tavis natesavs, tavis teritorias da ase shemdgo. Es aris qualaferi chveni chventvis tragikuli, mari chven unda vipikrot eva did momovalze da me zalen didi imas vago Picuro pro, zalem sa intereso, ignebesi si, nu vitu pro, atunci bucea za sohovi, arisa, iam, este marta, pirveli, sociași, nu visa cedga, a ta sam de cartofi și greba, este o saucreba, da, fuzul de se ghie asamblie, mașina de cartofi, za cartofi sa alfebi sa asamblie, ne, scoate, am de nimeni și ahodra, românii, conda, scoate, patun, bucea asta, oltu, unde vii, tu când arți mulit, ori lexița e chitra, mașini, tere, ați mai mindero, zalem o opero, patun, levi, habelu, zalem, mindem o opero, pada o sehla, Ucraina și ca mucine. Sau ca de diadam e nebilu, e cazaiuta nu vor să o pariședga, e care este de euro, nu trebuie să vor să o pariședga, e care am de nimeni deputat de Ucraina și nu trebuie să o vechneba și ahodra, e ori ganț comitare, ne semi. Ce, zalem, didi, sigur, uiți, ca, ყველა ჩვენს მეგობარ ოს, ყველა ქართულს, რომელიც ცხოვრობს ვლადიკავკაზში, ჩრდილოეთ კავკასიაში, საერთოდ და საერთოდ კავკასიაში და ყველას უნდა ვუთხრა, რომ კავკასიის ძლიერება ჩვენი მეგობრობაა. ჩვენ ვიქნებით ყველანი ერთად, მაგრად კავკასია იქნება ძლიერი და ძლიერი კავკასია აწყობს დღეს მსოფლიოს. ვიღაცას არ აწყობს, შეიძლება სუპერ სახელმწიფოებს არ აწყობს, ვიღაცებს არ აწყობს ეს, მაგრამ ჩვენ ქართველებმა ხო ვიცით, ოსებმა ხო ვიცით, კავკასიაში ცხოვრობ ადამიანებმა ხო ვიცით, რომ თქვა ეს ჩვენ ძალიან გვაწყობს, ჩვენ ძალიან გვჭირდება და სამომავლოა და სხვანაირად ვერც კი წარმოგვიდგენია ჩვენი ურთიერთობები. ჩვენ ვქმნით დღეს იმას, რაც სწორედ იქნება ორიენტირებული ჩვენს დიდძმობაზე, ჩვენს კარგ ტრადიციებზე, ჩვენს ტრადიციულ მეგობრობაზე. ეს იქნება ორიენტირებული მომავალზე, ყველა ვინც მას შემოუერთდება, ჩვენ არ ვართ მარტო ეს ხალხი, აი დღეს არავინ მოგვიწვევია და ანუ ეგრე სადღაც აიკითხა ნახა და მოვიდა ადამიანი და მე ჯარომბარება რომ ერთი თვის განმავლობაში რომ წავიმუშავებ და მე ამ მისიის შეკრებას გავაკეთებ სადღაც ალბათ უფრო სექტემბრიდან რომ მანამდე ძალიან ბევრი შეხვედრა გვექნება ასეთი კულუარული ნუ ვთქვათ ადამიანებთან საუბრები როგორ გავაკეთოთ პროგრამა შეგება და თორსა გავაცხადებთ ამას მე ჯარომბარება რომ ჩვენ ძალიან ბევრი ვიქნებით და ბოლოს და ბოლოს ქართული ოსური მისიის შემადგენლობაში იქნება ყველა ქართველი და ყველა ოსი და ვიქნებით ერთად და იქნება ეს ძალიან მნიშვნელოვანი დიდი გამარჯვება და ამ განცხობით მინდა დავიწყო ეს ჩვენი შეხვედრა კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ რომ მიიღებით მონაწილეობას ჩვენ ძალიან ძლიერი და კარგი გუნდი ვიტყავით ძალიან საინტერესო გამოდგა ჩვენი შემადგენლობაც ჩვენს დაგვაახლოვა ძალიან ამ ურთიერთობებმა იქ რაც ჰქონდა ამ მომენტის განმავლობაში ჩვენ ვართ ბედნიერნი რომ აი სწორედ ლომისობა დღეს იქ ვიყავით ჩვენ ვართ ბედნიერნი რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ადმოენას და ის ადგილი ვნახეთ, ჩვენ ვართ ბედნიერები, რომ ის სახლიც ვნახეთ, სადაც დაიბადა და ჩვენ ვართ ბედნიერები, რომ ყველაფერი დავთავოთ იმ სოფელში, სადაც დღეს კათოლიკოს პატრიარქი პრაქტიკულად ცხოვრობს და სადაც კულტურის დიდი ცენტრი ჩამოყალიბდა და ჩვენ ძალიან დიდი შეხვედრა დარწმუნებული ვარ, გველოდება პატრიარქთან, ჩვენ ყველა საკითხზე ვისაუბრებთ, იმ ეკლესიას დიდი პატრონობა ჭირდება მთელი როგორც იყვნენ მართლმადიდებლობის და ჩვენ ქართველების ძალიან ბევრი სურათი რომ ვნახეთ იქ და იყვნენ ამ სურათებზე ადამიანები ჩვენ ყველას უნდა შევეხმიანოთ გახსოვთ თქვენ რომ ბატონი ზურაბ წერეთლის სურათიც ვნახეთ ბატონი ვახტანგ ჩეულიშვილიც ვნახეთ ძალიან ბევრი რომელსაც დიდი საშუალებები გააჩნიათ ისინი ვნახეთ დიდი დაპირებები ვიცეს მაგრამ პრაქტიკულად არაფერი გაკეთებულა ეს სწორედ ქართულოსური მისია იქნება ეს ორგანიზაცია ყველას ერთვის რომ თუ სიტყვა თქვი შეასრულეთ თორა და რატო თქვი მინ გაძალიდა რომ თქვი თორა და შეასრულეთ და გააკეთე ის რაც დაგედი იმ ხალხს და რომელიც ჩვენი ურთიერთობები კიდევ უფრო ძლიერი იყოს აი ესეთი განწყობით და ბოლოს იმით რომ მე ძალიან გამიხარდა რომ ნახე ლადიკავკაზი არ მქონდა ასეთ წარმოდგენა ბოლო პერიოდებში რაც ამ 3-4 თვის განმავლობაში მომიწია შეხვედრები რამდენიმე შეხვედრა რომ მქონდა იქ მე ცოტა მეგონა ის ძველი როგორც მახსოვდა თქვა და ერთი ორი ჯერ ვიყავი ნაყოფი მაგრამ ნახე თანამედროვე რომ შემდება კეთდება გზები საოცარი აი ეს ისუფთავე ნახე მოწესრიგებული ხალხის გამოცდა ნახე ხალხმრავლობით სამსერ მთელი ქუჩა
nașe isor, cuvâna s-a dermazostan, cuvâna sportul imi uita mi-a gânscoba, cuvâna feria, lans apia, tiraz iita, cel tan traba, xorșcheli supleva. Ai am urari, am am imaș urari că pașim nașe drogur, cel tan drogur imi uita nede, i caram niaram bolsom, șukiro bops, gaziro bops, dar zaro bops. Am izgamo, este ei, este unde vedeți suratele ce am obișnuit, dar este normal, dumi democratul imi gânscoba, dar zaro mihari escoda, dini mă dovarom. Comisminet, didi mă duc la un gând cu vas, și eu ertep, tu ești spus adrebeps, da? Dar uți pot mașina, din școala și vei avea școli directori, ca la toni Inesa Iemanidze, dar le-am să interesul pe lume, ce o internet la tipul, golul smerit, hot, ca la toni Natia Sajanișvic, sau la zbole sitva, rogul spoet, ma, am și eu ne-am mai dat la toni, bitra asta, se rog, la toni, ce o ne-am să trebuie, da, ma, da, da, avicilt, mem, tauzot, avicilt, ovitana, tauzot, domnule, avicilt, sapcio, Avertiul Sapcios în Divani, mere pomovali, ca și cum s-ar fi vrut să ne bite, era Sapcios în Divani, dar se rupe. Tavi de nomin de litratru, rațina ema se da uitat pire, cum ar fi cum s-ar fi rugat patrum, ce ar fi croptrum, catul nostru de misie, s-o uita în tauș de mare paldes, patul lui Ferdinand Dobchiparnz, patul lui Leri Habelovi, patul lui Leri Amis Tanah Maris, condam asta Sauvari, Sapcios în Gamsa Zot Hutia, ca și ce m-am gândit, lui Zorbi, ca este va fi de aici, ac vipi cretrum, Cavatonul Lili Huriti, Cavatonul Natia Zacianișului, Cavatonul Șalva, Ciclavul Iscuteul Iknebu de Savciov, Savciov se pune vodă în divani, Cavatonul Nargizano, ai tu ca taizati, mi tu ca vegetevie, pe mine, tu s-a pus adrebe pe Ikneba, Savciov are pus meret, pentru că nu este nici amut, că ce vrea lui Savciov se vrea lui Iknebu, da, mă usc în timp gata să mă să mă zic Savciov, mi-e nevoie să cap robit, ca ce mi-e zic, ca ne cap robit. Adi, Ahmed, mi dam. Cu absolut brevi ram, Israel, vela, bunuzau robata, vela, urtierto bagra, ca nasal, calcul, bolul nu e obitare sau se bagra, zanim gansa, cu trebuie bolul nu va muște cel pis ispacti, rom cartul scola și rom etanat, ciuie, tavitroze, urtierto bagra, cu proba, cu aca și revda, ai bolul nu va muște, mergi, am scola și. Didi moulot nu luba, are po ispacti rom, ikșeile voda, am ucer nebo, ce mi n-am ucapare, da, o jahe romelic, ce e intas, da, lobda. Magram, alian, bednierele va vei dimeti, rom, o si o jahe, asuli sa cartuelo, da, sa lobs cartul scola și la decaucași. Amaze didim tkiceba, imisa, ro, ce e în halheps, eu pa sertmaneti, ar arsevo, se susit potaxna, im didi se parolis, în dîdî gânsti, romelzi mădami ane psaupt, imosep psaupt, romelzi avine să cartolul da, da dreamde misterian, tamiz băieți miscamo, roșine art foropen să cartoloși, rom kide vertchel, șemezul, mețame bine da vițame, romat puis samșoglu a să cartolul, da răgeș asia, ce în cartolips, așem mohvarul, adami ane psa, adami ane misa. Ert mortune eris, observis, sa te nam dego, nam bilo tara periarunda kondes, da talian guls pelat mi da gavzda des esu mego broba, čem da tavat me rad ert pirše med leba, rad kama onda farda tira polo cikneva amisi, da me davic ga im dri šemdek, cedna im mostavle vis, romle vis čave palet vode kao gaši, romle vis skoro den uče hevši, da, romle psat dremte aksoptes vada peri, da fikro prom, ai ert-erti arăciu romle privi, sau tier tobot, scole bisne poproba, radgan, akit scheba, es agreoglia sakita, da grizel de bat, zalian, karga, hans, da dit hans, adamine bis, horebe și smerseri, da aramodis. Aici ce e namoț, apre, romle bis, ikiu, ne-am dat ca și dremde, radcom, da scole, da am taru specialiste biarian, da dremde, radcom, da, tarim tu la tigone ben, am scole pers. Ce nu nahet, da, me ubedinere se dau unde e kedanie miti, ce nu nahet, sinandule, Inisa, rom, dreme de icone pentru Sakartolos, didi se parvuli, didi bazele se mi dau uzara mazaria, sovine mati, ce n-am urte iertobis. Razet, s-a cum am dat, ce n-am miveți tampopa, gada, de ghit nabici, da, medar cu unul glorie, s-a bigebi, s-a lins armata buli, lahteva, acum am avarșit. E ha, mi-a dat, de ghit, ca am bătut, m-a palat, în galva, eu s-a urmă, da, mi-a terminat scolis master, le beli, inglisul, ienis, romlista, osnovita, țara marto, la de calcași, era în Sakartolos, garet, Vela cartul scolar și s-a dat cartul scolar să văd, da? Mi-e bucuros că se va folosi el de da, mi-e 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 mi-e
Cine da de băs? Ia, ismen că am dumat pata. Ძალიან ადრე დავიწყეთ ასე თქვა უთესობა არამედო საერთოდ ასე საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრები ქართველებთან ურთიერთობა ჩვენ ვიყავით პლასტიკაში ჩვენ ვიყავით და ამავე დროს საზღვარგარეთ საზღვარებთან რო ცხოვრობენ ის ქართველები გოგაშენში ვიყავით საინგილოში ურთიერთობა ქონდა მათთან ძალიან თბილი დამოკიდებულება ძალიან დიდი სიყვარული ჩვენი ჩემი სკოლის ბავშვები ქალბატონებს თამადობით რამდენჯერმე ვესტუმრეთ მათ საჩუქრებით მთელი ავტობუსით ჩავდიოდით ხოლმე წიგნებით დაბირთული ამაში გვეხმარებოდა რასაგვირველია ჩვენ რესპუბლიკის ბიბლიოთეკის გამგეც ნანა გურგენიძე ამავე დროს იყო გადაცემები ტელევიზიაში და ძალიან გვეხმარებოდა ტელევიზია რომ კავშირი დაგვემყარებინა მათთან. აი ესეთი რომ ვიყავით სხვადასხვა ადგილებში საინგილოში, ლასლუნკაში, გოგარმებში და ამავე დროს ვიყავით ორჯონიკიძეში, მაგრამ ორჯონიკიძე ერქვა ამ ქალაქს. ვიყავით მე-19 საშუალო. ესე ბევრი ცეკლაც ორჯონიკიძეს ეძახით. ხო რა, მაშინ ესე ეძახთი და ჩავედით. Ну ვერავიცეთ ჩვენ სიხარულს, მათ სიხარულს, ჩვენი დანახვით და იმ სიყვარულს, რომელიც ჩვენ შორის იყო. ეხლა ქალბატონი თამარი ბუხნიკაშვილი, მაშინ ჩემი მოსწავლე იყო, მსახიობი გახლავთ. ბუხნიკაშვილი ქალდარი, აი სხვა ბავშვები, რაც ეყვა თამაში, რა ის გაიმართა, რა ვიცი, რას არ კითხულო, რა სიყვარული იყო ქართული ლიტერატურის, აი ქართული გაკვეთილი ჩატარდა ქართულის გაკვეთილი და იქ ისეთი ტირილიც იყო, სიცილიც იყო, სიყვარ ყველაფერი, ძალიან დიდი სიყვარული. აი ესეც მინდა აღვნიშნო, რომ ორჯონიკიძეში არ იყო ოსური სკოლა და ჩვენთან სამაჩაბლოში იყო ოსური სკოლები. აი ეს დიდი სიყვარული აღნიშნეს მათ, რომ ჩვენთან არ თბილისში არ იქით. Ისტორიულია რომ იმ პერიოდში ორჯონიკიძეში იყო ქართული სკოლა და არის ოსური სკოლა. ქართული სკოლა და ოსური სკოლა არის. თბილისში იყო. თბილისში იყო. და იქაც იყო სამაჩაბლოში. აი ამას აღნიშნავდნენ დიდი სიყვარით რომ თქვენთან არის ოსური სკოლები და ჩვენთან არ არისო. დიდი სიმთავრე აღნიშნავდნენ. რა ვიცი აი ეს მე მგონი უნდა გაგრძელდეს ეს მეგობრობა. გაგრძელდება კიდევ მათ არა დაგწებული მიიცი ჩვენი მხარე ამ სკოლას როგორი ის ისეთი ცრემლები და ესეთი ისინი დაიუარა როგორ შეიძლება რომ არ გაგრძელდეს აუცილებლად და ჩვენც ალბათ ჩემეც დაგეხმარებით რაც კი შემეცლება და გავაგრძელი ყოველმას გაუხარდებათ ამ გადაცემას უნახავე ლადეკავკაში იქ სკოლაში გაუხარდებათ რომ თქვენ სიტყვა ძანე დღეს და ასე გეტყვით ისინი ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა მე კიდე გნებავთ რა? არა. დიდი მადლობა, ქალბატონო, ყველა ძალიან სასიამოვნოა, ბევრ ამაში მოგვეხმარებით ალბათ და ნუ ეს საბჭოსთან ურთიერთობები იქნება და მე ეჯვარ მეoverlineვა რომ კარგი საქმეებს გავაკეთე. ქალბატონ ლილის მინდა ვთხოვო და მე კიდე იქეთ ქალბატონ ლილის ძანეთ ჩვენთვის ძალიან საყვარელი პიროვნება, მსახიობი, ესეც ხო კარგი ბიოგრაფია რომ ლილი ხურიტი, სოხუმის თეატრის მსახიობი, ახდა იყო სოხუმში, არის ეროვნებით ოსი, დიდი ოსი, დიდი ქართველი და ჩვენთვის აღარელი პიროვნება და ძალიან სასიამოვნოა რომ ასეთი მსგავსი ადამიანი ყავს საერთოდ და იყო ჩვენთანაც. ჩვენი თეატრის რეპერტუარში იყო ასეთი სპექტაკლი სხვა რომელიც შორია, რომელიც ეხებოდა ქართულ აფხაზურ ურთიერთობებს და იქ ქართველი არის ჩასული სოხუმში და ხვდება თავის ბავშვობის მეგობარ აფხაზს და ეუბნება ასეთ რამეს რომ Они допускают встречи идеологи политика, даже криминала, но мешают встрече нормальных людей. Вот это меня и удивляет. Мы говорим, что это реполезный товар. Я имею в виду, что это не так, что адамияне, политикосы, рации цодны, да, рации шезды, и дали на хэм, что они радахла, что они... Кабучевисменты, хо, арапери, да. Мы арам, оси миссию иллюзия, но мы хлай скарту мусуры миссия, усе буквально сагит, скадать, что это не Чуем, мы говорим, что это не цадо, трагаться, да. Олышем, что вообще, эти рагаси симеди нос. Чуем, нам дюла дамит, вера перс, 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 вера
გაფუჭებით ნამდვილად ამისით, არაფერი არ გაფუჭდება, ამის გარანტია ნამდვილად ყველა სწორს და თუნდაც იმდენი ოსის გული რომ მოვალბოთ, რამდენიც ვართ, ხო თითო ადამიანმა თითო, ხო ეს ძალიან დიდი, ვიღაც ოსის არის 10 კაცი, 10 კაცი ძალიან ბევრია. აი ამ სიტუაციაში, აი ამდენი მოვლენების შემდეგ, თუნდაც ის ფაქტი ხა ჩვენ რომ ჩასული ვიყავით და ჩვენ ხვდებოდნენ, ის კი არ არის მნიშვნელოვანი, ლეიქაური ოსები კარგად ხვდებოდნენ, რა თქმა უნდა, ისინი კავკასიელები არიან და სტუმარ მასპინძლობაც იციან და შეხვდებიან კარგად, მაგრამ მე გამაოცე იმ ხალხის შეხვედრა, ვინც ცნობილი მოვლენების შემდეგ 90-92 წლების მოვლენების მერე იზოლებული შეიქმნენ, აქედან წასულიყვნენ. სწორედ ბრძანეთ, ისინი არიან, ისინი თავის სამშობლოდან ჩამოსულ ადამიანებს ელაპარაკებოდნენ, ისინი ასევე არიან გულშემატკივრები. ჩვენი ერთ-ერთმა ისიც დიმა ჯაიანმა დაამშვიდა, როდესაც ცხენი წამოვიდა ვიღაც, რატომ ესეც გადასარევი ქალაქიაო და არ გადამრიოთ ახლა რა შეედრება საქართველოსო. საქართველოში რუსეთში როკის მოსმენა არ შეიძლებოდა და საქართველოში მაშინ როკ ფესტივალები იმართებოდა. ეს არის თავისუფალი ქვეყანა. ეს ჩვენი სამშობლო არისო და გვეკითხებოდნენ იქ ვანაცოვი როგორ არის ის ხიდია, შენს გამახსენდა მილინო ზუსტად. ისეთი კეთილგანწყობილები არიან და ყველაზე მთავარია ის, მე ჩემი ნათესავები ვნახე, პატარები იყვნენ მაშინ როდესაც წავიდნენ და ჩვეულებრივად გამართული ქართული დღესაუბრებიან. ახლა იქ დაბადებული ბავშვები ქართულად მეტყველებენ. ოჯახში ქართული ენა არის მათთვის სამეთვალო ენა. Da, ai ეს ის იძაფებია რომის ხელიდან გაშვება არაფრით არ შეიძლება. ჯერ კიდევ არის და მე მგონი ისინი უფრო გძნობენ ამის მნიშვნელობას. ერთი ორი სიტყვა მე და კიდევ თქვა იმ ქართულ სკოლაზე. ჩამოვედი და უყვებოდი ამ ჩვენს მოგზაურობაზე და მაშინ თქვი რომ აი ერთი ორი ასაკი სკოლა რომ მოგცა თბილისში, ხო? მაშინ მე მგონი განათლების აი ეს პრობლემა მოგვარებული იქნება. თითოეული სიტყვის მნიშვნელობა იცოდა იმ პატარა გოგონა, რომელსაც ორი წლის წინ ერთი ქართული სიტყვაც არ იცოდა. აი ეს იყო სამაგალითო, იმიტომ რომ სამშობლოდან მოწყვეტილი იქ უფრო გრძნობს ქართული სიტყვის მნიშვნელობას, ქართული სულის მნიშვნელობას და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ზუსტად ასევე გრძნობენ ის ოსები, რომლებიც თბილისიდან არიან წასული. Da, რა ვიცი, მე მგონი რაღაცა კარგი საქმე კეთდება და ძალიან მადლობელი ვარ ბატონ თემურთანი რომ თქვენ ხართ ინიციატორი ამის და თუ კი ერთი ორ ადამიანს მაინც შევმატებ მე აი ამ ქართულ ოსურ მისიას, მე ბედნიერი ვიქნები და ჩემი მისია შესრულებულად შეიძლება ჩაითვალოს. დიდი მადლობა. ბატონი, კი ბატონო, ძალეთ ჩვენც ძალეთ და თქვენ გაგვაცანით კიდევას თქვენი ისა ქვენას რომ დავიცვათ ოსურის დილობის ეტიკეტი. ჩვენ როსი გზანდება და ჩვენთან ერთად არის კავკასიაში ყველაზე და ოსებს აქვს უფროს უცროსობის დილობის ეტიკეტი. დამძანდით. კი ბატონო, როგორც გიჩვენიათ ჩვენ ნამარ თეიმურაზ მულდაროვი. თეიმურაზ მულდაროვი. მულდარტია. დავბრძანეთ რა ბატონო. დავბრძანეთ. გულია ბატონის ხარჯი. დავბრძანეთ. მაშინ და კონსტიტუციის საფუძველზე. დავამთავრე ფინანსის პირველი საშუალო სკოლა. მე დავამთავრე საქართველოს სახელმწიფო სახელობის დეკანული ინსტიტუტის თეატრალური ფაკულტეტი. მე იმის შემდეგ სამწლიანი შემდეგ მოღვაწეობდი ცინვაში. მშემოქმედებით იმაში ჩვენ სკოლაში ვიყავით და პარკომიტეტში და საქართველოს კომიტეტში. ბოლოს მუშაობდი ვიკალი გაზეთ სამეთონის ჩემს თავად. და რაც ოშურ ქართულ კონფლიქტთან დაკავშირებით არის, და რაც მოხდა მე ყველაფრის მოხდა ვიკავი და ყველაფერი ვიცი. თვით მხედველი ვარ მე. მე არაფრის საკითხი ვარ მინდა იზიდა. მე ჯავალიტეს ძალიან დიდ პატივსაცემი.
მაშინიცი იყო ეს თამბაქო მოგვიდი. ლიტერატურის საქართველოს რედაქტორია. ჩვენ უნდა დაგობეჭი და სარედაქციოზე ორი მათვალი იბეჭდებოდა. მე ცენტრი მაშინ გავუმოცა ფიქციონალური. მე აკვირდავი ბიჭაშვილი და თურის ვიღე ხუმი ორი ტივიე ჩემპიონი მომხდარი. I am a man. Partisii nașe de vacă, numai cum eșeu de elitorsmână mea era în felea rapută. Mi-era tot vorbit. Cum eșe iubi, aia este informatorul din Arta Mășină. Arca Europați. Trebuie de cam faptul de asta, dar n-ar ce nimeni să vedea vorbit. Mi-era tot vorbit. Tuitul Nosef s-a dat actul de fiuț. Arapele, ai hahăr. Și-o umbrălu hahăr și-o arapele. Ისინი მაშინად დარჩენ იგივე ახლობლებად, ძმებად, მეგობრებად. მაგრამ იყვნენ აი ესეთი ჟურნალისტები, ტელევიზია, რომლებიც ხურებდნენ და შეჰქონდათ შხამია. მიანებში რომ მეტად გაერიდიან მინეთ. ეს დიდიან ბავშვებმა. Мене говорят, вот здесь, на уровне Кокуашвили, а мы обитали, Кокуашвили, Кошина, Гансаката, министр, Парамидзе, его Тагатвис министр, а у Миро Дайцко, из Гахта, Арвити, а има так, как это, это пульте, Парамидзе, а у Тагатвис министр, Гахта, Кокуашвили. Говорят, а что здесь, он может дать катирование. Кошина, Гансаката, министр, его, цей самый? Ой, верно, махла, не было тут. Ими шендек, мест, ცხინვაში დავაარსეს ქართული პოსტა და ქართველთა კეთილ ურთიერთობის აღდგენის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი. მე აქვეყავი აქ ჩამოვედი მაშინ ჩეული შვილი იყო ვიცე სპიკერი, მე ვიღარ მაგას მომარ უდილია ჩემი მეგობარი კაცია დიდი ხანია ლევანი ასეთი ასეთი ამბავი მე მივედი და ჩაუმიშვილა მე რატო ცხინვალში ვიდა მე ვთარ მე ცხინვალელი ვარ იქ ვცხოვრობ იქ არიან ქართველები იქ არიან რუსები რომლებსაც აინტერესებს ქართველების ბედი და ქართველთა ყოფა მე სხვა ინფორმაცია მაქვს მე სხვა ინფორმაცია მაქვს მე ყოველდღე ვხვდები ქართველებსა და რუსებთან ბაზარში ცხინვალში машинаца харвити ме ориентац 18 2 ноември да ме ки да гамехди ме поговорчиш ме диоди овертиш шедиоди ана горис райони да харди райони да лугрини да чамодиоди телави да чамодиоди тавиш шедиоди цинмарши ваджробне цинмарши картулат лапарабоди ошебит картулит ме амити русები турба лапарабоди ქართულად აბარაკობდა ბაზარზე ეგმებიც და ვაჭრობდნენ რუბლითა და ლარით და მე გავხსენე ახლა მითხრა როგორ რამეირად აღარ არ დაიჯერა ჩეულიშვილი როგორ დავდა მე ვთარ მე აღარ გავხსენე აქ უნდა გავხსენე ერთი თვით ორი თვით ის ავიღებდა ჩავიდივით მე და ეგ მე მინდა
Nu zic mocmet, ar să dăm pe rană cu din mocmet. Nu ce avea de fapt, ce eu și eu, eu și eu, ministre, prima, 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 prima. Te-am la gândit să-ți scrie eu. Mersi, ara, aveți prezident, vom da la tot ce ar fi. Nu, bolă, bolă, mi-e de prezident. Cocoi de stangul, cum te mită. E să are genia lui, e ideea noastră. De ce unde vreau? Artul nostru, în dreptul ăsta, rămâne în centru. Vedeam, am eu, rază ghinta. Ne? Până la ce am ghinta. Cum am intrat la raționare și societate, dar așa ce? Da, mă, vezi, carafismele e așa undeva și eu, dar undeva, vezi, ca să mă orice pe anul. Rază ghinta, că clienta ta e șenobă, biblioteca e șenobă, la mine. Clienta e, mă clienta vine, mă că clienta a sva, cum e șe. Mere mitxă, băcuri. Hapuliu, mă utxare, mă arbiți, mă gama, mă gama, mă gama, mă gama, prezident, să nu-i dăm, parlament, mă gama, mă gama, mă gama, mă hutia ta te ucuia vizia. Mă hutia ta să se ucuia vizia. Mă mere mitxă, mă fac. Tie tati directi dalje to dali. Da mene, a druga je gdje, Svana ila ga i gdje, Svana ila ovdje vahke malo mani. E tu gdje iz pulja i meha, tega sa tarbiti mene i ga i gdje iz pulja, es, u tie tati, ali gdje da vahazi nam. E mi se. No čujem ga u sene, centri. Dar eu sunt Tina Bachta de Ioegeti, jurnalisti. Otmozat, ce se gahta, tu s-a dorit la tot. Am acasă la un haletic, un bilă, un bilă, un bilă, un bilă, un bilă, un bilă. Nu dau poate și din și metod. Over cu ar, tavola și ucat, martie, sardia. Nu, nimic mai trebuie, mega o serință. Чаму виден, чевули шуди. Не бе гор чаму виден. Не утар, не тавро бич маканет, му чаму. Чвара пери ар гинне ме. Му чаму виден, мере кака базе его машин. Е министри име ми, сако пикту би ме па. Та марушки на чаму. Ну и чава таре, тавро виден ас тесте буден, ас халхи хорсе бича картвеле бича из. Umarız dönemiz. Meryem Hanım, Tıymari'den tabi edip, yavaş gidiyoruz, yavaş yavaş işlerim. Olur ne diyeyim. Amis bir ver sadece zaman verdim. Megam ofisiyle ergini de. Çevur işimini de. Ne o tarih hareketimiz o grubada, şimdi ne de akışımın da. O grubu kapatır. Şöyle bir ota, karak heri yaktı. Mart karak heri yaktı. O sepsa da kartule. Ar vici mi ar vori eto, va vori eto, atru bat vici. O noembre, smeta ma vedi cino eto. E unde ta suli da vede, mele agar ga mișus. I mi șem de me, me gar ciav di var cino eto. I ki dan, ki va tu nu pake, ma ke dan. Avișul mi-a mai sinat, dar nu l-a ce-am dat sau de emisme, o le-am uit de tare, care și uite ne dat. Dar mă uit de rugul meu, că nu ce-am uit de la asta. Ara pe nu, mohta ei se, ce-o vreau de tamă uit de la ora vitare ei se așa. Din altă lucru, pe dragă. Pentru că a credat lumina bișu. Poliția ce mi-a mai gândit, mi-a credat să avea de mitre, să avea de obicele de la tabă. Dacă ea nu pare cu ce mă mulțumesc, da, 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 ma cele sate moare e tiguri sa ii ușis. Asta e, cartului națile mă ca ce vezi? Cartul, națile mă ca ce vezi, sato azi ca ma ce vezi, curte ape matieni ca ma vida e ce vezi. Iar la mazdanța la mea ca ești de da, ca fel de totul mea ce zi vorbă. Ii zic, că te-am arătat, nu vreau de mă așa vreau vorbă. Mă utare ca ce, dar spuneți mea. Mandilul s-a,
Nu că ar fi o șemi și ușurii mistoare. Și n-am mărat, rata vă mărat. Ai ragină ținut, rata mă. O să biciunem trebuie, iar și n-am ragină, ținut, o să fie ragină. Mă uitar, o să vă. Ragină ținut. Ai ce, Sahelul suprema poziția, da, ce ai poziția, spada sua, ura mea ca țării ne să amestui ce o gheță. Am zis că mă fac cum mă rog. Bere ce am lepoană de groște. Ura la gheță, mă fac cum mă rog. Ce mi poană să-i ca la așa, de mă. Ți-a mă o să-i zi, dar cam ar jobă țimă niciodată, mă tu ca dar m-am zis că ai fiu mă ta. Ce mi mă zăbări țimă și mai sură. Ce-am hărșit că zi, rogin dacă mă tu. Bravo. Mă vinții prima simere, mă vedea așa. Mă ori și zice, a, ce ragindă lucrată? Ce ragindă asta ca mântii? Tu rămâi, Guantanamo, dar ce-am luat în ligație, vă rămâi. Imat mai înțeac, mă ditavi și pare că da, din ele, să rămâi, să-i mă lăsa rămâi. Nu, așa rău, că mă uit, care mi-ar să dacă mi-am zis, rol, așa și mi-am zis, vă salamat de ce nici măcate, tu vină, ți-am zis. Nu, oare, poate, mă așa rău. Kaki šurto, tanga má předestvo, a kde to je, kde hermety dá nikénu. Nikozy tam na ušku, jsou likací. Ta turmetikací mohsen, jsou mě un čemi budi spíš tu mohsen, mě na periádní, da saj to ta vědět se jim očeš. A jen se těm bebi. Ես ուշեմ ցուալոտ ես գումարագուա բատոն թեմրա զիմիտո վիկրիբեբի չվել, հո կարգի ես միսի երուխալիմ դեպա։ Մե վիչի մեն տկվենիր, մե տկվեն հովատեղ բասվեցն ու ուտեսիս մե պետ մեն շուրովի, այդ քրով զանը տագերեք, ոսկոչուրը չատարդակ, կատուլենի ձեր, դի ուսի, ծասով, դի քարտվելին, դի քարտվելին, դի ուսի. Մերը ծեցքի լվեզ ես էլ իմաշի է, ասավոր դասավաշի, քրոնիկաշի ծայր մագարդ, էի կատ էլ, էղլամե կատուլեն սարվիսը, մագրամե իս ծենդրի ռոդավոսերի մետ թոտխանաշի դասախելից կարտուրի կազետի մանդոսան կարտուրը։ Արա իմի տոնդու ախրայի կազետի արունախ երտեիտ, իկ հային դերես էր դա, տոս էր։ Այկ տելևիզի եշի սուլա ես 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 ե شولی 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 تا کام پاک شولی شولی اگر رام تاورم سخلا این است جوانی شولی کن تولمی لبیاری هنی سینیاری هنی مهول تولمی لی هوت سری تا دیکاری مه تا کام میری میار بی کات دیکا تور مه دیلاری چگونی شوی سر نیو دیوار مو دیوار راشین کیو کلا من کیش آخه اون تیم راست گاسا که بیاد زالا میشنویمانی ارد کنند دس مبزندید کنند کداس میتوند خواهد شد شما ارتباط بودید که چون تنها دارم بود کارت مگرام استفاده بیس زالا ساسیمون و راست خوبه بی چون به ویش خود را بگه کنی بان و وقت آمش خود را بذار از همیت خب زد به ورا مزه بیسا و برد ما این سوند وی پیک رو تیم از رو مسوت یار تو بی روبر می شم سوال دوتا ولی چون چون تیمی شم تیمی سری زور گوشت کوی آن تیمی شمی تا نو تمسک میشیدم و دارت کنه گله ورد کوی نماشید زمین مگه خماره بیته چون ات وانس میوه خماره بیته دیدی مادو بارو مبزل دیتا دیدی مادو بار ات زمین تا دیدی مادو بار پاتون شلوار زمین پاتون شلوار تیکلا گویی زمین کدی ات فرمین دا کار میگی سکول آردم تا روی گویی رومان سکول آشیت سوی نوی تو هم نخی سامانه رو گویی مومنتی روزها تا ویس پرسه داشت در ناکت ولا گامیت زده تا سپلا پری خود سات لطفا سکی خودم سکی ده امید کسیشی و ام دین جمع او ویس میده چون تام تتر بیت سرتری و روز رومالی سس تو این لطفا روز سات کی خودم تخته آمیشی تا لیم تاسیا مونو گرمانی دن چهامو ویدا پیرونی با گایی برو واسه تیر ام کنته بودا میه بود من از لیو بودا نو می تو رالا تزامو دیبا ایمو نو ماشی دارن Ի դիտի ուղի մասա ապստա, այս վատաշորի բատումա գուջաման ծաղնիշնարով, որ իներեց ձենդեմա սավումարի ամսագիտ խրջը։ Դիտի մատով բատոն շալվոտը ծանիտ։ Մանգլոբատ կարվատոմ թեմուր հասետի կարգի ծամուծ պելիսատուս, ռոգործ բատոմա
მართალია იმ დროს როდესაც მე დავიბადე ფემოლარსი იყო კაცბეგის რაიონი მაგრამ როდესაც ქისტები დააბრუნეს 51 წელს მოხდა გადანაცვლება ის ამ ადგილების და ისტორიული ადგილი იყო ლარსი საერთოდ ზემო ლარსი ფემო ლარსი ჩინი ბალტა ეს ეკუთვნოდა ყოველთვის ოსეთს ჩრდილოოსეთს იქ ტიპოტიკები ბიჩვენებს თვითონ იმავდა საიმაგათად რომელ შეობაზე რომელი ოსი ცხოვრობდა აი ჩვენთან ფემო ლარსი ჩამოწერდი მდინარე რომელსაც სამთ დელსოთელ და ჰქვია მას ტაგაორკა მაგრამ რა ეს ტაგაორკა არავინ არ იცის სოფელში და რომ კითხეთ რუს და არ ვიცი და შენას ვეთქო და აქეთნენ ტაგაურები ცხოვრობდნენ ამ სოფელში და აქედან წამოსულია მათი ტოპონიმი ამ მდინარისას ტაგაორკა ჰქვია ხო და ასეთი ბევრი ტოპონიმები ხდება რომ მე როგორც ფილოლოგი და ჟურნალისტი მიამაშ ყოველთვის სამხრომე ხაზზე და ისტორიულ და ამადროს მინდა თქვა რომ ხალხური ეთნოლოგიის საკითხებშიც ძალიან სამწუხარი ვარ მე ამ რუსულ ქართულ ურთიერთობაში შევეშოთ ამას მერის თქმა მინდა უბრალოდ რომ ანუ ძალიან კარგია ეს თქვენი წამოწყება, მაგრამ ჩემი მორჩილეს თქო მეკნება რომ თუ ჩვენ ახლა აქ პოლიტიკა ძალიან კარგად ვიცით თუ საიდან დაიწყო წის ამღრევა, ვინ დაიწყო დღემდე რომ ჩეჩნეთში სიცოცხლე და დღესაც რომ ჩეჩნეთში, ინგუშეთში, დაღესტანში, კაბარდინო-ბალკარეთში ისე დიდ ღი არ გავარო 5-6 ეგრეთ წოდებული ბანდიტი არ მოკლა. ესაც ოსები ხარ და ქართველები ხარ არიან რა. აბა ჩაუბიქდეთ რა ხდება დღეს მსოფლიო ეს ა გლობალური პოლიტიკა რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ხელიდან გაუშვათ რუსეთმა არ ჩრდილოეთ კავკასია და არ სამხრეთოსა ესა თვარო 20 კილომეტრზე რა მომდგარი ტანკებია ამას ოსები ვერ უყურებენ ძალიან ლამაზად ხედავენ ანრისი მონტანია ის რუსული ტანკი რუსული ჩეკმა იგივე ამერიკის თუნდაც პენტაგონის და იგივე თუ მინა ნატოს ჯარების შემოსვლა ჩვენ ამას ვერ ხედავთ ჩვენს უკალებს ხედავთ საყოველთაოდ ცნობილია რომ ადამიანები უნდა ცხოვრობდნენ ისე როგორც აი ერთ ფუტკრის კაში ცხოვრობს ფუტკარი. რას უშურებიან ერთი ფუტკარი როდესაც მიდის მეორე სტაჩის შესასრულებლად? რატო მიდის? რატო შემოდიან ეს რუსეთი, რატო შემოდის ეს ნატო, რატო შემოდის ამერიკა? მიდის მხოლოდ თაფლის მოსაპარა. ამ დროს ის ფუტკრები იმ ოჯახს ფუტკრები მას კლავი და აგდებენ გარეთ. ჩვენ ყველას გასულეთ მოგზავნით და ეს გლობალური საკითხია მოდი ჩვენ ამ საკითხზე რუსას დავკარგო განხილვა რა იყო მხოლოდ მე მინდა შევეხო იმ სიტუაციას ვის რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ დაძაბული ურთიერთობის ჟამს რომ აღვადგინოთ ჩვენ ეს ურთიერთობა ოს მეგობრებთან ჩვენ ცხენთან ბედნიერები ვარ მე იმით რომ თვალი რომ გავახილე მე უკვე ვიყავი ეს იგი მართალია мама რაღაცა 6 წლიდან მაგრამ აი იქ სადაც ის დავკიდეთ ჩვენ მემორიალი სადაც ჩვენ კი არ დავკიდეთ დაკიდებული და ხოლმე უკვე რომ მივედი აი ის წერვალებიდან მოკიდებული და ალაგირის ტების წერვალებიდან სუპერტყვა მოვლენტელი ჩრდილოეთ კავკასიდან მთელი ჩრდილოეთ ოსეთი სოფლე ოსეთ მარიციან ადგილობრივებმა რომ ეკითხები სად არის მდინარე არხონი ვერ გეტყვიან სად არის სოფელი არხონი ვერ გეტყვიან აი მე კი ვეუბნები ეს არის მიზურის ხეობაზე არის ესე და არის მთები ესაზრება საძოვრები სადაც მე ცხოვრობ წემსავდი ოსებთან ერთად ოსუ იმდენად მესმოდა მე მაშინ როდესაც საიდუმლო რამე უნდა და ერთვა გვერდზე გავიდოდნენ ბედნიერი ვარ რომ ვიყავი ოსეთის ნაკრების წევრი თქვენ ეს ნახეთ როგორი სიყვარული შევხვდით ჩემ ძველ მოჭიდავებს იგივე ჩეგემოს არ იყვნენ სამწუხაროდ ძალიან ბევრი და შემდეგ ჩასვლაზე უკვე რამდენი მოა თქვენ ამას დაინახავთ ჩემი მეგობრები ყოფილი საბჭოთა კავშირის ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონები ძალიან ბევრი ხოლმე ეხლა ვიცით თქმა მინდა უბრალოდ მე ერთადერთი ის რაც შეეხება ჩვენ იქ ჩასვლას რომ ვიყავით ძალიან ბატონო თემური ეს თქვენი დამსახურება და თქვენ მე თქვენში სწორი გითხრათ მე პირდაპირ გეტყვით საწენი მოიქნება როდესაც ადამიანს არ იცნობ და მის პოლიტიკას არ იცნობ მე ისეთი მედისკაცი ვარ რომ პირველი მე გავიზეჟები ხოლმე პირველი და ამისათვის მე არც ერთი პარტიის წევრი არ ვარ დღემდე და ერთ-ერთი ჩემი ყველაზე დიდი დამსახურება ის არის ოსების წინაშე როდესაც გიორგი ბათქეს ჩავიდა კიდე 70 ავტობუსი და მოასწარი ჩასვლა ცხინვალის მისადგომთან ეს 60 ავტობუსი როგორც სისხლი არ დაიგორა იქ რომ ის პატარა ოსის ბიჭები ირისტონ რო პიროდნენ და აქედან კიდე მე მინდგარი 60 და მიტინგი რომ უნდა ჩაეტარებინა და იქ შევხვდით ჩვენ წერა პოეტ ჯუსოიცა და ცხოვრებობს და მას 60 პიროვნება რო ვილაპარაკეთ იქ
და არა მაინც და მაინც უნდა შესვლა და მიტინგის ჩატარება ბატონზვილს, მე ბატონზვილი დავარწმუნე ეს არ შეიძლებოდა და 60 ავტობუსი ხალხი გამოაბრუნებდა კალაპიტიაში. ერთი თმის ღერი არავის არ ჩამოვარდა. არა და თუ არა მე მე დარწმუნებული ვარ ამას გამოიყენება რუსეთ ისევე როგორც გამო ყოველ გეხმაროს ასე ილეთებს კარტელებსა და უცებს სიმაშე. და იქ დაიგრებოდა სისხლი. ხა შეიძლება გორგოძეც იქ იყო მაშინ, იქ იყო კვარტალიანი მინისტრის მოადგილე და სხვა ყველა მასე. ეხლა პასუხშეს თუ რუსეთი რო იყო. ძალიან კარგი წამოწყება ბატონო. მაგრამ მინდა გეუბნიშნა, ძალიან ფრთხილი უნდა ვიყოთ ჩვენ ერთსაკეთში. არ შეიძლება კიდევ ჩვენ საზოგადოება აი ამ საზოგადოებას დავარქვა თუ წამოწყებას და ისეთი ვინმე შემოაგზავნა რომელიც გესმის იმის მაგილად რომ დაგვეხმარა მე ამის წარე გაკეთებული მაქვს უფრო არ გააუარეს უნდა რაღაცა ისეთი არის და იქნება კიდევ ესეთი სიგნალები ამისათვის ჩვენ გვარდა თუ აქამდე ორი თვალით უყურები უნდა უყუროთ ექვსი თვალითა და რვა ყურით უნდა ვისმინოთ ეს არ ახლა მე ორჯერ კიდე ეს დილით ველაპარაკე მაგალითად სკოლის დირექტორს და ამბობს ისე თბილად მიგვიღო, ისე კარგად მიგვიღო ორი კონფლიქტური მხარე, ეს არის ბაქსალიანი და სკოლის დირექტორი, ერთი აბსოლუტურად რუსული მენტალიტეტის იგაზდები და რუსული შეხედულებების და მეორე არის კიდევ ქართველი ქალი, რომელიც იქა ქართველ და ოს ბავშვებში თესავს სიყვარულს, თქვენს თანამ დაინახეთ. ყველა შეხედეთ და რას ამბობთ თქვენ? Ну, ახლა იმას შევეშალოთ, რომ აი ეს სკოლა და ცოტა მოსავლები. თქვენაო როგორ მიგაჩნიათო? ვოს ტომაევს, ქალაქის მერის მოადგილეს ეუბნება თურმე ეს ბაქსალიანი, რომ ფიზიკასაც რო რუსულად სწავლობენ. აი ეს სწორად მიგაჩნიათო? და ამან თურმე უპასუხა, აი ეს სკოლის არსებობა ზუსტად იმიტომ გვინდა ჩვენ, რომ ფიზიკას ქართულად ასწავლიდნენ. ნახე როგორი პასუხია. რამხელა სიბნე და ძმობა აჭაქსოვილი, აი ერთ პასუხში. შეიძლება უშმაგაცვა თქო, ქართულად უნდა ასწავლიდნენო და იქ ქართულად რუსულად უნდა ასწავლიდნენ ფიზიკას. ხო. აი გამომდინარე თუნდაც აი ერთ შემთხვევიდანა ძალიან სიფრთხილე გმართებს, ახალ წამოწყებას კიდევ წინ. ალბათ ძალიან ბევრი შეიძლება არასასიამოვნო რაღაცა შეგვდეს. შეიძლება ინტერვიუ. გამწერებული ხალხია, ზოგმაშვილი და კარგა, ზოგმა დედა და კარგა, ზოგი აწამე, ზოგი ხიაზე მიაბეს ცეცხლი და ასხეს ბენზინი და დააცვეს. ეს მეც ყველაფერი აბსოლუტურად ვიცავს მე პირველი ვარ. ამის მე. მაგრამ ისაც მინახავს ქართველმა როგორ დაიჭირა ვოსი, როგორ გაუპარსეს სავს წვერი და ქაფიანი თავისი წვერი და ულვაში დაალევინა და შეაჭამა. როშე კავკასიელი არ ხარ და ნამუსი არ აღარ. აი ეს მერი აქ მოდი. მე იმ საწოდამა თავის თავი თვითონ მოიკლა. ასეთ შემთხვევაში ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი უსურ და ქართულ. მე ისაც ვიცი თუ ზემო ვეძიში როცა მივიდნენ რა ბაზვიანი ამორთ და სუკალე და წაფიდეს რომ ავედი და ვთქარი ფეს არ მოიჩნდა რაღინა აქედან. და დღემდე ესე ერთი ოჯახი არ წასულა ზემო ვეძიში და ყველა ცხოვრობს იქ. თქვენი ყოველ ცხოვრობთ იქ. ზემო ვეძიში ყარა ხართ. არა ხო. ოდა ეს რომ გაიგოს ზვიადმა ყველა პრეზიდენტს მიაწერენ ხოლმე არ მინდა სუპერლაზე ჯერ ცოცხალ ადამიანს რომ რაღაცას დაგაბრალებენ რომელიც არ ყოფილა მკლად ესე ხო ეს საშინელება და როდესაც მიცვალებს დააბრალებ რაღაც ისეცა რაც სინამდვილეში არ ყოფილა ხო ეს მე ყველაზე საზღრობად მიყაჩია მე წარმოა იყოს ეს ზვიად იქნება მარქსი ენგელსი თუ ისე რა ბაბუა ჩემს ბაბუა არა აკავს მშრალობა ბატონო თემა ხოდა ამისაც მე ყველა ამის თუ მხილველი ვარ და მე მინდა სუპერას მადლობა მოგიხაბოთ დღესაც მოგზანებისათვის თანადგომისათვის ოსი ხალხი ჩემთვის უცხო ხალხი არა მაშინაც აღნიშნე ბავშვებსაც უთხარი რომ ჩვენ ოს ხალხზე ახლობელი არადროს ისწორულა არც ყოლია ვინმე არც არავინ ყავდა არც არავინ ყოლია ჩვენ თვარეზე ჯვერ და სხვა იმაზე კოსმოსურ სივრცეში ვერ მოუნახავთ ახალ რომელიმე ერს რომელიც ესე იგი იქნება პირველი ხალხი ქართველებისთვის ეს არის მხოლოდ ოსი ხალხი და ოსი ხალხისთვის ასევე ჩვენ. ჩვენ ეს კარგად დავინახეთ, ეხლა კი არა. მე ეს დიდი ხანია ვიცი ბატონო თემო. მე ეს ვიცი თუნდაც იქედა რომ მე ერთი ოსი ძალ ყავს ისოლ, რომელმაც ხუთი შვილი გამიჩინა ჩემი მამის კვალობაზე. ერთი მართალია 6 წელსა და გველობა თვალი გაიკაცრა და ნარკოზი გაუკეთეს და იმ დღეს თუნდაც დინარეში უბანავია და აღარ გამოვიდა გარდაიცვა. რა შეეხება ის 4 შვილმა, 4 შვილმა იქრო შევედი იურობრუნდებოდი კან წამალი დამავიწყდა გადასაცემი და წამალს მეთქი შევაწვდი ჩემ ბიძაშვილს გერმანიიდან ხოდა წამალი ჩამოტანილი და რო გავიარე და დამავიწყდა და რომ გამოვიარე წამის შესაძლებელი
კიდევ ერთი შვილიშვილი აი მოსებს დისულ. კიდევ ერთი ბიჭი შემოიყვანეს გახვეული სამაფროდან გაიხარი ამბროსი. სულ 15 წუთი არ გასულა ჩამოჯიგდა ამბროსი მოიყვანეს აი. ეს ყველაფერი ხო გრძელდება. ღმერთმა გაამრავლოს და ღმერთმა გააძლიეროს ჩემი ურთიერთობა მოსებს და ქართველებს. ვისაც მართლა უნდა გიყვარდეს. ესაც პიარის გულით უნდა კეთდებოდეს. ესაც რაღაცის გულით ეს უნდა კეთდებოდეს სულთან სიყვარულით. სულთან ხელებთან. როდესაც ჩვენ სულთანი ვიქნებით და აი მართლა გვეყვარება. მართლა სიყვარული რასაც ნიშნავს. ამას ოსიც დაინახავს ქართველებს და ეხლა ჩვენ თუ სიყვარულს დავიწყებთ და ისევე 5 საათი გაგვაჩერებენ იმ ქართველებმა დარიაში მაჩერებს და ვინ გაგვაჩერა ხო? დაინახეთ და ისევე როგორც თქვენ ჩვენ გაგვაჩერეს დარიაში. მე რეკი გავედით, მაგრამ აი ჩვენ. ასე რომ ის და გუზა ун бахат бахатген бахат დიდი მადლობა თუშენმა დიდი მადლობა აბდოშორნა იყვით ამას აუცილებლად მინდა რომ თქვენმას ყველა მიიქეთ და თანაც ამასობაში მინდა გთხოვოთ ხედრო კაბატონ ირინას უთხრათ რომ გამოხმაურებები გქონს მიღებული ამერიკიდან ირლანდიიდან აი ვიღაც ხაზბეგმა მოგწერა და მოიყოს რა ერთი ასლი იქიდან გამოხმაურებებში კაბატონ შორნას მეტყოს და ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი მისიას აფუძნებთ და ძალიან კარგი საქმის გაკეთებას აპირებთ. თქვენ ჩამოთვალეთ პიროვნებები, რომელთან რომელთანაც კონდათ შეხვედრა და ვინც აპირებს აი ქართულ-ოსური კონფლიქტის გივე ბატონები ძასოხოვი ხაბელოვი. მაგრამ არის ჩრდილოეთ ოსეთის რესპუბლიკა ალანდის დეპუტატი რუსეთის თემაში არსენ ბაზაევის თქმა გავლენიანი პიროვნება, ლეგენდარული სპორტსმენი, რომელიც ძალიან ესე უარყოფითად არის განწყობილი არის თუ ამ ურთიერთობების მოგვარების პრეტენზია საცხადებს პირდაპირ აზერბაიჯანიდა? არა, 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 პირდაპირ აზერბაიჯანის რაიონში რაღაცის რომ მოვიდა რაღაც ძალიან მაინტერესებს ბატონო თუ აი თქვენ საუბრებით ადამიანებთან ადამიანებთან ვინც ქართველების მიმართ კარგად არის განწყობილი და ვისაც უნდა ამ ურთიერთობის მოგვარება მაინტერესებს თუ არის იმ ხალხთან ურთიერთობა ვინც აი ესე უარყოფითად არის განწყობილი გივე ჩვენ დღეს ვისაც შევხვდით ვისთანაც გვაქვს ურთიერთობა თქვენ არ იცერთ ხა იოს ვიცერე მინდა უჩაზერული იყოს და ესე იგი ჩვენ ვისთანაც გვქონდა ურთიერთობა ჯერის ხალხია ვინც მხოლოდ კეთილად არის განწყობილი რა თქმა უნდა ჩვენ არ გამოვიცხავთ რომ გექნება ესეთ ადამიანებთან შეხვედრები მოიც ძალიან გვაკუთვნით მაგრამ ჩვენ ჩვენი კეთილი საქმეები დავარწმუნებთ იმაში რომ ეს საქმე ჯობია ასეთ ბიზნესში წამიყვანოთ ვარდაი ვიდრე ახლა მაგარ მიკამოდი რომ მე არისო ამ პიროვნებას ვინ თქვენ მითხარით არც არაზოს სმენია ვინმეს გასაგებია გასაგებია რომ ვთქვათ იქ შეიძლება ეს განწყობილება აქვს ისევე როგორც ვთქვათ სხვები შეიძლება იყოს მაგრამ მე ვინც ვარ კიევში ვინც ვნახე ვთქვათ ჩრდილოეთ რუსეთში აი მაგალითად იქ იყო ბატონი გილხუბაშვილი არ ვიცი ახლა ყოფილა მინისტრის მოადგილე ადრე იყო ჩვენთან თქვენ გასულთ ალბათ გივი ხუბაშვილი უშიშროების ხელმძღვანელი იყო ისი ცენტრალში უბრო მე მან მიხრა რომ 1% თუ არის 1% აი რომელიც თქვათ აი რაღაც ამეთერა ჩვენ იმ 1%-ზე არ მოვიდეთ რომ თქვათ რაღაც ურადები ჩვენ მინდა შევგვიბო დანარჩენი 99% რომელიც ეკავული პოერი იმიტომ რომ ერთი ორი წელი ჭირდება ისეთი ხელისუფლება როგორიც არის დღეს რომ ორი წამი წლის შემდგომ უკვე ლაპარაკი ზედმეტი იქნება ყველაფერზე ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ქართული მისიით, ოსური მისიით, ქართულ-ოსური მისიით, ქართული განწყობით, ოსური განწყობით, ვიცით რომ ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ, მეგობრები უნდა ვიყოთ, ამ განწყობით ვიცხებთ ჩვენ ამ საქმიანობას და ეხლა ვინ ძალიან კარგად ვიცი რომ აფხაზეთში ჩვენ წასვლას ვინ შეუშლის ხელს იქნება აქედან ქართული მხარე სახელისუფლება და იქედან რუსული მხარე სახელისუფლება. ამიტომ ახლა მაგას არ შემუშინდებით, უბრალოდ საუბარი რა თქმა უნდა გვექნება ბევრთან, მაგრამ მართალი ის და დროს არ მინდა დავკარგოთ იმ ხალხთან კამათით, ვისაც არ უნდა ეს ურთიერთობები. ჩვენ მინდა იმ ხალხთან ურთიერთობა, ვისაც უნდა ეს ურთიერთობა. ესა ჩვენი განწყობა. შეიძლება თქვა რაღაც კორექტივი, რომ მე საჭიროდ ნახა, შეიძლება შენ ხოთეს რაღაც კორექტივი მე არა. და ორგანიზაციებში საქმეში
Acum e ce așa credere, acum nu mă gândesc, dar arăză la drogă, bacioane, să nu vreți așa multe, ba să tira mai bine, ați amestui smichine mi, dar este de fapt ceea ce am dat. Am și văd greu ca și eu, văd asta, istoric, văd asta, este și eu, văd asta, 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 ჩვენ ვაპირებთ კეთილი განწყობით, კეთილი ურთიერთობით, იმ ხალხთან მეგობრობით, ვინც იცის ჩვენი ურთიერთობის ფასი, იცის ჩვენი ურთიერთობის ტრადიცია როგორია, მე ვახსოვს აგერ ჯოსოვითი არსენეს ახლა მე ვთქვა, როცა აკადემიკოსი ხდებოდი, ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც მე მიულოცნე, რაც გულახდი გაფილაპარაკეთ, ეთქონეს თქვა, რომ ისე აგორდა ახლა რაღაცა, რომ არ გაგიკვირდეთ, რომ ზოგიერთი რამე ჩემი ისიც რაც აიკითხოთ, რომ რაღაცა ეს ის უმაღლეს დადგება, როდესაც გონება აიღებს სიმაღლეს, მე მგონი მოდის ახლა ის დრო, როდესაც გონება უნდა აიღოს უფრო დიდი სიმაღლე. ორ შემთხვევაში მე Потому что вот как-то мне не дали такой же мой процент случай, потому что за просто мне не цагали их дали кайфа. Да, ну сейчас да. Вот дали твой этот кассета с кассета, это на журналиста. Потом я ему дал вот так, это турнир для нас все за. Амбу царда атова, да, меоре, вот уже журналиста и его сада вот нас. Ахла, раз это провокация вообще тут другая. Ანუ ახლა პროვოკაციები. არა, თქვენ ვერ განვიხილეთ. გასაგებია რომ იმას უთხრა და რატო უთხრა? იმიტომ თქვენ არ იცით რომ ჟენევის კონვენციის თანახმად 1 სანტიმეტრს იქეთ ვერც გადაწედა, ვერც გადმოწედა, ვერც მოიწონა. ამან იმით დაანახა მას. დაანახა ის რომ ესე ეს აგრე გუია, ტერიტორიული მთლიანობა, ტერიტორიული მთლიანობა. ოსეთი იქნება ეს თუ აფხაზეთი იქნება ეს. იქნება მოწეული არის თქვენ დარიალი უარყოფითად მოიხსენიება თქვენ სემინარია თქვენ ასე ძალიათ რომ ესეთი არის ორგანიზაცია აი თქვენ თქვენ სუვაჟენი მოყვარდით ორგანიზაციი დარიალო სალბიევ გაიბეკ აი მისი წერილი პრივესტუიო თანაც და პრივესტუიო все участников грузинской ассоциации встречи 25-26 мая если бы вы могли помочь встретиться то как говорит говорят и горы смогли бы сдвинуться Скоро, 13 июля, в осетинских и грузинских селах Казбекского района будут праздновать один из древних праздников, который осетины называют Атилабан и Агрузи. Из Кобелиосента. Чем я делал? Кобелиан, отсюда, он осознал, что разница, Кобелиан, да, то, что все органы, кропани, да, Ну а кого там засудили? Разрешал, человек. Чего? Мама говорила, без мамы говорила. Иди син цели того, мама чем сколько дато, я не дадут. Я вас оплавил, чем еще будет. Ма, истории улад. Папа, мама, папа, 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 там. Я им трусовского база хал, да заправил, будет цена прилегать. Мы дату укой, цена заргавайка, да как вы взрывали, собрали сегодня, чем гамбдель, леди отгодит, заплавил, и мы первым дамы заплавил. Хвела чуяни кацы, роча мог иди. Германия, что мы пикро, если вас вер пикро, срах пьяна, садали. Мама чем ее, дава заплавить, верц зми заплав, зигал сурал, верц зми швилиса, верц мамиса, верц деди заплав, зигал. Мир дива, то, вори ты тварь, сами ты максимум, ბავში თუ გაციებულია და თუ ისაა აღთქმებასო უხდება ეს გენეტიკურად ეს კლიმატია შეგავსო პარმაი მალაკო დაიომკიტო გაიმე ხო და ბრუნდები თუ კიდე რო დაგვიჭოყო კიდე და ზამთრის იქ და ვერ არა კაცი ვერ გაძლებს საცხოვრება ეს არის ჩვენი დროების ზაფხული შევიდეთ 2-3 დროხა შევიყვანოთ ის რაღაცა კარტოფილი დათესონ ღმერთმა მშვიდობაში მოახმარონ და წდა ჩვენ თუ 10 და 15 კომლია, მეტი კი არა, ა 20 კომი გაწონდა. იმათ ის არ გვინდა, დახმარება არ გვინდა რომ შემოვიდნენ და თავის მამაპაპა საფლავებზე მივიდნენ. შენ როგორ გინდა დააბრუნო ოსეთში ამოდენა დევნილი კარტი. ავიდე ჩვენ ძალიან კეთილი განწყობით ავიგე. ჩვენ აიქეთებს უკალებელი და ესიცი რა, პია,
Dar, totuși, am avut o șoptă.
როგორმე მთაი მას თქოე რომ აი წარწერა მემორიალი რომელიც გაიხსნა ლარში რო ეს ბრინჯოლი ჩამოასხა და მან გააკეთოს გრაფიკული წარწერა როგორც ქართულა რუსულა და რუსულა არის ასე რომ თავი ეს არის ასე ათია და რო ასეები რო აღარ ასრულებს ანუ ასეები არა ჩამოსხული იქნება ჩამოსხული უნდა იყოს რა ასე ბრინჯაოში დედიბანდობა გასაზრდელი რაღაცა ძეკუთო ძალიან ძალიან ქარმანი ბაზრია ჩამოსული და რაღაცა ძალიან კონკრეტულად წარმოსული ნიუმერატორი ადოშალა აი ბოლ ბოლო სიტყვაც მოისმინოთ და მე უკვე ჟურნალისტებს შეგვიძლია ძალიან კარგი მასკა საქართველოს ჩემი საქმე არის ის რომ არახალია ხარ ჩემი მამულიშულობა ყველამ ძალიან კარგად იცის როგორ ვარ აღწეული და გაზრდილი რომ ტრანსფორმი დიდი პოეტი ფინანსოზე ჯანიშვილის შვილი ვარ ჩემი კრედო ამაში ვარული თავის თავად დღეს დღეობით ჩემი დიდი პრობლემა არის საქართველოს სოკა თავისი მოსახლეობით და მე მიმაჩნია რომ პროგამბობ ერო ჩემო ხალხს რომ მიმართავ ეს არაერთხელ ყოფილა და მოყვასო ჩემო მე ვთვლი რომ საქართველოს ყველა მოსახლეს ეხება აი ეს განურჩევლად ეროვნების რაც შეახება ეღანი აღნიშნული რაც მოხდა ხო იმ ჟურნალისტის კითხვებთან დაკავშირებით პატარა იაბრის დავარწმუნდი მე ამ სხვამიც არაფერს მინდა აღნიშნო რა ესე გავიგე რომ იყო ასეთი კითხვა ერთი მოიხდი თუ არა ბოდიის სოსების წინაშე და მეორე კითხვა იყო აღიარებს თუ არა ოსების დამოუკიდებლობას ეს და პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება ითქვას რომ რადგან მე არ არის აჯავები მე ლეგაციიდან ჩემი შესაძლება გამოვთქვი და უშუალოდ მე შემიხო აი ეს კითხვა და პასუხიც ასე დავეცი. კი ბატონო, მოვიხდი ბოდიშს მე და მთელი საქართველო ცალმხრივად. ისე რომ იქედან ბოდიშს არ დაველოდები. მაგრამ მეორე რაც შეეხება აღიაროთ თუ არა ოსეთის დამოუკიდებლობას, ამ თემაზე მოიქნება საერთოდ ლაპარაკი. აი ეს იყო ჩემი პასუხი ინტერვიუ მიცემული ჟურნალისტთან. და დასახოვთანაც და ლერიფაბელოვთანაც და საერთოდ ეს ჩემი აზრი მე ესე დავაფიქსირე ძალიან ხისტად და ძალიან მწვავედ, იმიტომ რომ ამაზე ლაპარაკი წარმოუდგენელია, იმიტომ რომ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა არ არსებობს და არ შეიძლება რომ იარსებოს და ამაზე სამომავლოდ მსჯელობა და ლაპარაკი ჩემთვის პირადად არის წარმოუდგენელი. მე ვარ ამ დელეგაციის წევრი და მე რამდენადაც ხვდები, ეს ყველაფრის მისაღებია ჩემი პოზიცია. თუ არა და მაშინ მე ზღადამჩენია რომ დავტოვო დელეგაცია, მაგრამ ამაზე არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ ყველა მე თანხმება ბუნებრივი, იმიტომ რომ მე როგორც საზოგადოების წევრი, ისეთ გადაწყვეტილებებს ვიღებ და ისევ ლაპარაკობ და არა როგორც პოლიტიკოსი, ხო? მე ეროვნულად მსჯელობს ამ საკითხზე და არა სხვაგვარად. და რა შეიძლება მესამე საკითხი, მე მგონი ეს გარკვევით ჩამოვაყალიბე ამაზეც. რაც შეეხება ჩემ განწყობას, თვითონ რაც იქ მოხდა და რაც იქ ვიხილე. ჩვენ ვიყავით ბალთაში სკოლაში. ძალიან კარგად შეხვდით. ემეტი რომ შეიძლება. ბავშვებს მე მგონი ცოტა ქართული უჭირდათ. მაგრამ მაინც ყველა ძალიან კარგად გაიგო ლექსი, სიტყვა, ყველა მოხიბლული იყო ამით. როგორ აღიხსნათ, რა ვიყავი ბალთაში და გამოვედი ჩაულებრივად. სიყვარულით გამოვედი. მაგრამ დავდგირა ფეხი ქართულ სკოლაში, ცემლები თავში დაყაბულობით მომდიოდა. აი ეს რაღაც ეს არისო ხელოვნური, ხო? ეს იყო ძალიან ბუნებრივი, იმიტომ რომ ვიგრძენი რომ ჩემთან ვიყავი და ჩემ ადგილზე დავდგი ფეხი. და ეს არის პატრიარქის აქედან აკადემიკო ჩა. ეს არის პატრიარქის სკოლა, სადაც სწავლობდა. ეს არის სკოლა, სადაც პატრიარქი მოინათლა. ეს არის ჩვენი ბედნიერება ვლადიკავკაზში და მე ვთვლი, რომ როცა სკოლას ასეთი დიდი მნიშვნელობა აქვს, საერთოდ მოზარდის აღზრდისთვის, ჩამოყალიბებისთვის და როდესაც ქვეყანაში არსებობს ქართული სკოლა, იქ უკვე ქართული სული ისედაც იგრძნობა. სხვა არ არსებობს, სხვა ამას არ აქვს, რა და
და ბოლოს მე მინდა დავამთავროთ ჩემი გამოსვლა იმ ლექსით, რასაც ალბათ ბოლოს ვიტყვი და ყველა მიხვდებით რატომ ვაბობ ამ ლექსს. ისე ეწევა წუთი სოფელი, თითქოს მის ტალღებს მიაყვებს ნაყოფს. ისე ვერანობს წუთი მგმობელი, თითქოს ცხოვრებას ანგრევდეს ქარი. ისე გაფხიზლებს წუთი მშობელი, თითქოს სიცოცხლეს დაძლია წამე. ისე დაგლოცავს წუთი მშობელი, თითქოს წყალობის დამდგარა ჟამი. ისე ირწევა წუთი სოფელი, თითქოს სიცოცხლე წამია, წამე. აი ესეთი წამოვა ხალხო ჩემი სიცოცხლე, არ გვაქვს უფლება განვლიოთ და განვლოთ. აი ამ პრობაში, ურთიერთ გაუგებრობაში და ჩვენ ქართველებს უპირველეს ყოვლისა, ჩვენი დიდსულამები საუკონოვანი კულტური და გამდინარე მოვალენი ვალდა გლობალია, რომ პირველი ნაბიჯები გადავდგათ შერიგებისკენ, აფხაზი ოსი ხალხისკენ და გავამთლიანოთ საქართველო და სულიად მსოფლიოში ქონდეს უდიდესი ხალხის სახელი. მე და ჩვენ პრინციპში ამოწურეთ ჩვენ ისე ჟურნალისტებს არ უჩელიათ ასეთივე ფორმით რომ დაგჭერთ და გააკეთო თუ შევიცვალოთ ეს ჩვენ სტონას დავამთავრებთ რომ ვერ ხარ ვარარია ჟურნალისტებს ვისაც ინებავთ აი ეს შეიძლება ბატონ შავათ მეცახოვით ამერი ერთი დოკუმენტი არის